Абронит пирда перетащит, а хвои саубрет. Тамаме чегудзлиот кот скандалур спектакл. Зелот здарва теберлос, ахметалис театрши премьера. Трусеби, асе эркмева спектакл, сромлис режиссори арис эстонели Калев Куду. Да, спектакльшим холод. Картвелим сахиобеби тамаше бен. Чонма журналисты даэстро репетиция, сахлав нахот сюжеты. Цота могу я набить чегудзлиот. Буди же царват кинот. А, машенукой ахсен эстонели режиссори Калев Куду, ромелис тош чвени студии стумари. Я себе чуяни стомраби арен. Иракли Гоги Ахметелис театрис режиссори да. Сопо себе скоротем сахио биромелит тамашопс тавар. Унцикота уденеша логого на провинцидент и толтрусебши. Так пайлатес кандалуре. Вродесет вкет хлопт пресс-релиз твалши макутеба гамуке булат тацерили. Спектакзе арас рулзовани макуребели артаишуба. Моди айам кутхи тавиц. Тавиц хот айам кутхи да чуян санам реклама игов сауброд. Тим темазером цали ахшират рекламистуси гэнэ бен айам празас ром артаишуба ян арас Сулцовани бида мере уко интереси изрдеба медиа на Сулцовани бида у проблема чедиан спектакл за амшем тхоши рогорик неба. Амшем тхоши чуен могу ице срула датсу амагрдзалуиси митору эс плюс трамети арарисик да фиксирабули мхолод реклами сатвис эс уброд Титон рацхтеба сценазе мартла асакрсалия. Например, деталурат вермоқовит рахтеба сценазе макрам Майнс Куитхари, Трагацера Чегицелия, Тронц и Нестер могут от премьера МДВ в рамках Немедритадре. Ритик Рат Омарис, а сейчас скандалури и спектакли. Ицита из скандалури, шезлеба беври рамис гамно чай твалос, албат рамдени адамьяниц арис, албат шезлеба им дена ира тахикуа се скандали, митаро. Агар арис рагац эртхазовани тема, арис гамно шезлеба макуреби сахшпотеба гамно ицвиос. Шезлеба икос рагац тема, ромелиц ме сартот пейда пир мивиго да аршемац ухоз, шейнц аршегац ухоз, маграм ткуэн ан ткуэн сусхана ира тахикуат. Заинтересуа, трусеби арис скандалис мизези, ту икки деб Айам сценарш, веса спектакль шиу просто указывает. Пьесаши арис алиан беври символури датвиртва. Эс арари убралот ик, арапери арари убралот. Ар цалиан нишнелования моусминот текст. Дцет арес стандартули спектаклия, да ме Продолжает писать, а вот и тогда они дадут интересы, как мы твоим тоже. Мы гонорар выкупили фильмс. Да, сахио бы бисюся, цалин сан интересой, о, калифтан мушаоба, им таром, арис рагац ахали. Из, чуем сахио бы би, арвар, гане бирве булеби, эсэти сияхле бит. И цитра, ак ар арис эртхазовани тема, ак арис ола перзелап араки. Эс гуэхэба, эс гуэхэба, эс эхэба сахартфелос, эхэба схуаде схуа религиисту, культурис матарэбел адамияс, зиритади тема арис исро. Чеми персонажи арис эрт-эрти гого, ромелиц ცხოვრობს პროვინციულ სოფელში და გამოირჩევა დანარჩენი ადამიანებისგან, რომლებსაც აქვთ ძალიან მოსაწყენი ცხოვრება, ერთფეროვანი ცხოვრება. განაცუდები არიან, არ ჩემი პერსონაჟი არ არის ბოლომდე კარგი და ბოლომდე ცუდი, იმიტომ რომ ჩემი აზრით არ არსებობს ადამიანი იყოს ბოლომდე კარგი ან ბოლომდე ცუდი. Უბრალოდ ამ გოგო მოახერხა, რომ ამ ნაცრისფერ ფონზე შეექმნა ისეთი ფერადი სამყარო, რაშიც აღმოჩნდა ბედნიერი. Და იცით, მე ძალიან მინდა აი ამ რაღაცით ვგავდე ნინას, ჩემ პერსონაჟს, იმიტომ რომ მე მგონი ცხოვრება ძალიან რთულია, ძალიან ძიმეა. Და შეიძლება თუ იმას მოახერხებ, რომ აი ამ გარემოში იყო ბედნიერი, მე მგონი ეს ძალიან კარგია. Უბრალოდ არ ის იქ რაღაც ისეთი სცენები ამ ნინას დამოკიდებულება ღმერთთან, ნინას დამოკიდებულება თუ გინდათ ტრუსებთან, ის უბრალოდ ამისთვის ტრუსები არ არის. ეგ ძალიან დიდი სიმბოლოა ამაში ჩადებული, რომელსაც მაყურებელი ნახავს. Და არა მარტო ტრუსები, იქ არის ძალიან ბევრი. ყველაფერზე თითქმის ახლა რაზეც ვიყურებ. Ძალიან ზოგადად ვილაპარაკეთ, აი ტრუსებთან დამოკიდებულება შეგმიშება ინტერესებს. Арги кидхот, мне ма интересует конкретный пасухи трусебта ра дамкидебулеба кей ра арис труси. Да ратом эс пьеса машин. Ну скажи, почему ты ставишь вообще ту пьесу? И что там тебе интересно о трусах? Ну трусы все время интересны. Ну почему ставлю? Иракли говорит, что вот тоже я эту пьесу взял где-то 3 года назад, первый раз читал. Mm-hmm. Это уже довольно старая пьеса, но интересно. Mm-hmm. И интересно, я думаю, что
вы все говорите про скандалы. Ну, Европа уже это не очень скандал. Но, может, этом обществе, грузинском обществе, каким, ну, более-менее традиционное mm-hmm. общество, да, так это, ну, что, может быть, да, что-то людям это скажет, вот такое, что это персонаж Нина, это символ эталон красоты или эталон свободы. Uh-huh. Главное, чтобы свобода. Uh-huh. Вот. А как у нас это все будет, вы все видите, конечно, в театре. Рокорд, чанс, чем что мы разговаривали, кроме картули сазагада, это критику, что и для багана, с косом спектакля с мимар. А у тебя бы тихне, бы хочется, чтобы я им реакция села дать. А рейд кое уровень там, где были, бы албат макоре был шикачен деба. Качен деба, это вот и гиве пьеси, там аши суплеба, мы махсус шашен. Он там из кое-как наш тадик мол гиве пьеса, Минск шиар го там ашис. Фестиваль зе, и там ашет клубши. Ану Тавруба Макуйрдзела, Сагамус, Сенебзе Тамаш. Сейчас Тавис уплачает, глупший Дахурул, Хамис клуб Мадагуйтму. Тавис Сирцеда и Квитамаш. Тумца, Араперия, Кисети, Год, Раса Чуйнарша, Хутебит, Картул Архевзе, но не без мира, Раса Пилмепс, Урт, Европул, Сан Америку, Пилмепс, Урт. Раган продукт и Кнеба, Сакартуэл, Шиари Холм, Олтуиз, Дамук, Идебулеба, Схуанаида, Шират, Хитон. Из халки, винт сакретикепс, и супро мета пиарсакетепс. Мы начинаем находить сюжет и репетиция с таэстро, чуани журналисты, да, в общем, такава грцел от Саупари. Крус, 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 пух, пис, пис, лис, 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 крус, крус, мы доллари кирва, мы фори, мы сами. Так вот, кахма уребули скандал уребеса. Когоназе, ромелицар, митовули, а мы ведро смарто сули, а мы ведро смарто абравил медзеобаста, а мы скам мастюарзе какрау, да мы с трусепсом, мы цала пара кадебиенес, пикротес, интимури тема трусепс, ромелицар, да не оригинал, да мы улодни, да так, авторс, камок не були. Та нам ведро драмис контекст, мы шнило ван икне, да сайнтересу, да, сота, сетипикант улиц, треондил мах уребли. Последняя реплика здесь будет, дай сразу на ширмы, да, работаем. И женщина очень быстро, как рабочие делают, быстро очень. Роца кония, машин экклесиаши унда цахвиде. Та руар гегонос, ай машин, цалиан беври унда ижимао. Цалиан танаметрове, цалиан тхеванте лишар кония, цалиан кахсни лишар кония, цалиан хиятари рагац рагаце, биде. Ай, сари чем ты цода учуэлло. Ален, да, интересно, мне говорит, что они макуребели. Репетиции с кадров сейчас, но мне очень интересно, что есть твоя эротиули сцена. Эротиули сцена. Ичи рады с вами, амкит. Ара Иртгуарован, дамок идебулема за саубровдит, макуреблиста, сазогадуебиста. Ратом гад, месем гония, олшем тхоширом, трусит сцена за камусла, дида, ахшпотебас, да, ара Иртгуарован, дамок идебулема, цесит дариги туку агаруна ицаудес. Актук идеурагаца даметебити эрутиули элементеби, шемодис. Шейдзреба алапарактес, макуреблис. Шейдзреба алапарактес, да шемодис. Качния, вистуис рарис эрутиули, эсэ
მადა. Ჩემი აზრით ეს პიესა, ანუ ჩვენც მოგვიწია რაღაც რაღაცების ამოღება, იმიტომ რომ ამას უბრალოდ არ შეიძლება. ამოღება არა, უბრალოდ ცოტა სხვა ფორმით მიწოდება მაყურების შემსუბუქება, იმიტომ რომ იმას ისე ვერ გაიგებდა, იმიტომ რომ ამაში რამე მკრეხელობა, ან ამაში რაღაც ცუდია. უბრალოდ მაინც მოგვიწია. იგი ყო ისეთი რაღაც სცენები ან სიტყვებით. Იცით რა, ძალიან სიმბოლური დატვირთვა კიდევ ერთხელ ამბობ ამ პიესას. ეს არ არის უბრალოდ რომ აი რაღაცამ გაგაღიზიანოს პირიქით. აი ამ სპექტაკლით ნამდვილად არ უნდა გაგაღიზიანოს პირიქით. აი კალევიც ამბობდა რომ როდესაც ამ სპექტაკლს ნახავს მაყურებელი, უფრო ბევრი კითხვა უნდა გაუჩნდეს, ვიდრე პასუხები მიიღოს. დატვირთვაც ეს არის ამ პიესის, რომ ადამიანები დაფიქრდნენ რა არის ნამდვილი მეძავი, რა არის თავი, არის ადამიანი იყოს გულწრფელი საკუთარ თავთან და შემდეგ უკვე იწყება ის ბედნიერების ჩარჩოები, ბედნიერების სიღრმეებიც იხსნება. შეიძლება ეს გოგო ამათ ფონზე უკვე ამოვარდნილი ჩანს, იმიტომ რომ ამან მიაგნო რაღაცას, თუნდაც იმიტომ რომ აგროვებს ტრუსებს. ჩვენ სტუმარს რო ვკითხოთ, რეჟისორს თავი სათქმელი რა არის როგორც რეჟისორისთვის? Что для тебя главное в этом спектакле? Ам спектакль. Этот спектакль очень эклектичный, очень много тем, но что главное, ну все-таки главное — это Нина, это главная героиня, которая стоит против общества или стоит против общины, стоит против это маленький городок, да, вот, и не разрешает. Она не разрешает манипулировать собой. Она сам себя и идет на цель. И, конечно, конец трагичный, но она победит общество. А Нина мисаубра имазе, ром рагацеби шемсубукта сценебши. Ити рама интересებს, სხვა ქვეყანაში რომ გამდეს ამ სპექტაკლს რეჟისორი, რამდენად შეცვლიდა, რამდენად უფრო თამამი იქნება და ითით რა იგივე პიესა მე თვითონ ნახი მაქს თავის ქვეყანაში დადგმული, ანუ ესტონეთში. Да фактурат араფერი არ იყო იქ ამღებული და ჩვენ ბევრი რაღაც რო განსხვავებას გვხედავთ, ძალიან ბევრი რაღაც ამოვიგეთ. Исо გამომდინარე მაყურებლიდან. Потому что ჩვენ გვიჩვენია შეველიოთ რაღაცას, რომ მაყურებელს სათქმელი მივაწოდოთ, და თქვათ რაღაცებს შეველიოთ, ვიდრე ჩვენ თლიანად თქვათ სრულად ვითამაშოთ და შემდგომ ის სათქმელიც დაიკარგოს არასწორი გინების ფონზე. არასწორი შეფასების ფონზე, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე. თქვათ რაღაცა ფრაზის გამო, რომელიმე მწერალს გადაუვლიან და იკარგება იმ წერილის სხვა ფასეულობები, რაც შიგნით შეიძლება შეხვდეს. Იმ შემთხვევაში თუ არ ამოიღებდით აი იმ რაღაც სცენებს, თვითონ მსახიობები თუ დაგთანხმდებოდნენ ამ როლის თამაშს? მარტივი თუ ეს ქართული მსახიობები ჯერ სამწუხაროდ ვერ თანხმდებიან. სოფო, შენ შემთხვევაშიც თქვა, იმიტომ ამოიღე რაღაცა, იმიტომ გადააკეთე რაღაც სცენა, რომ უბრალოდ აი არ გინდოდა ამის თამაში? არა, იცით, ეს შემთხვევა იყო, რომ მსახიობთან ამის პრობლემა არ ქონიათ, ანუ აი ხომ გეუბნებით და თვითონ აი ამ პერსონ ყველაფერი გააჩნი ადამიანი როგორ ამბობს ამას, ხო? და როდესაც გაიცნობთ ამ პერსონაჟს, უკვე არ გწყის ამ პერსონაჟიდან ის სიტყვები, ის მოქმედება, იმიტომ რომ ის უბრალოდ ამას არაკეთებს, იმიტომ რომ ვიღაც გააღიზიანოს ან რაღაცა. უბრალოდ ის ისეთია და იმას ისე ჯერა. კი, იყო იქ ისეთი სიტყვები, სადაც იგივე დამოკიდებულება რელიგიასთან. რელიგიასთან ამბობს ნინა, რომ იესო არის მისი ძმა. მე არ მქონდა ამის პრობლემა, მაგრამ იქ იყო ისეთი რაღაცები. ანუ გავითვალისწინეთ ის ქართული რეალობა, რომ აი ამის გამო შეიძლება ვიღაცა სწორად თქვა ირაკლიმ, სწორი ხაზი ვერ დაეცვა და ვერ გაიგო ზუსტად რა უნდა და ამ კონკურსზე. ანუ თქვენი მიზანია მთავარია მაყურებლამდე მივიდეს ის სათქმელი, რაც სათქმელია ლაპარაკი, ეს ტექსტების მნიშვნელობაზე ილაპარაკებდა თქვი, რომ ყველაზე
მნიშვნელოვანია მოусმინოს მაყურებელმა, მოსმა მაყურებელმა თქვენს მიერ ნათქვამ ფრაზებს და სიტყვებს. გარდა იმისა, რომ აგვიხსნით რა არის ნამდვილი მეძავი და რა არის ფსევდომეძავი, რა მესიჯები მივა მაყურებლამდე, რა არის მთავარი საქმე? ხო, ძალიან ბევრი შეკითხვა დაებადება მაყურებელს. ესეც არის, მაგრამ ანუ უკაცრავად, ანუ რა შეკითხვები დაებადება? არა, რა შეკითხვები დაებადება, რა სათქმელია? ბატონო უნდა უსმინოთ მაინც და მაინც ეს განსაკუთრებულად. ანუ განსაკუთრებულად ის იქნება ალბათ მაყურებლისთვის ცხადი, რომ ჩვენ ყველას შეიძლება შენ მე ვიღაცას არა, მაგრამ ძირითადად მაინც ჩვენს გვაწუხებს ერთფეროვნება ცხოვრების. როგორ გავხადოთ ცხოვრება უფრო ფერადი, უფრო საინტერესო. ჩვენ ხშირად ამას ვაბრალებთ ღმერთს, ვიღაც ადამიანს, ან შეყვარებულს, ან ქმარს, ან ხო, ესე არ არის. ყველაფერი არის ადამიანის ხელში. რომ შენ შეგიძლია გააკეთო ის და ნუ ვაბრალებთ რაღაცეებს ღმერთს, შეიძლება ითქვას, რომ შეზღუდვებს ჩვენ თვითონ უწესებთ ჩვენ თავს ამას კონკრეტულად. ადამიანი ყველაფერს მისთავს უწესებს თვითონ. იყოს ბედნიერი, იყოს უბედური. ოცდაარვაშია პრემიერა, შემდეგ პირველ სადავოში არის საპრემიერო დღეები. ჩაჯდება შემდეგ. ჩვეულებრივად უკვე ზის ახმეტელის თეატრის რეპერტუარში. შემდეგ მარტში შესაძლებელია ჩვეულებრივად გაეცნობიან აფიშას, ჩვეულ კვირაში ერთხელ უწევთ ჩვეულ რეპერტუარში. ის რომ ასეთი სკანდალური სპექტაკლი იდგმება ახმეტელის თეატრის სცენაზე, ეს თქვენი ხერხი ხომ არ არის, რომ მაყურებელი მოიყვანოს? იცით რა არის სკანდალური იმდენად ჩემთვის, მე სათ არ მიმაჩნია ახლა. ვიღაცის შეფასებების და ამბობ ელემენტარული Facebook-ზე განთავსებულ ფოტო შემდეგ, ну, კომენტარებში იმდენად ვერა, უკვე პირადში დიდაქტიკური წერილები. იცი რა, საინტერესო, უფრო მეტად არ არის რაღაც ქართული ისტორიული სათქმელი ვთქვათ, მოვეშვათ ამ სხვის რუსებში ჩახედვას. პრემიერ არ ყოფილა და უკვე ასეთ მესიჯებს იცი და დიდაქტიკური რჩევები, თუნდაც ძალიან ახლო მეგობრებისგან, რომ თვითონ უნდა თუნდაც უტრუსოთია რომ თბილისის ქუჩებში, მაგრამ ამას ვერასოდეს ვერ გაბედავენ. ცოტა და პერსონაჟის დამპირ სათქმელია, რომ გაბედე, რაც გინდა აკეთე, უფრო რაღაც მორალურ ჩარჩოებში იყოს მოქცეული. მე არ ვამბობ, რომ მორალს, ეთიკას, მორალურად და ეთიკურად ყველაფერი აკეთებ, თავარია გაბედო. რამდენად უყვარს ბოდიში ქეთი, რამდენად უყვარს საზოგადოებას თეატრი და რამდენად ადეკვატური მაყურებელი ყავთ? ანუ რამდენადაც თეატრი დაფიქრდება საზოგადოებაზე და შეისწავლის და მოუმზადებს ისეთ პროდუქციას, რაც ნამდვილად აინტერესებს ქართულ მაყურებელს, იმდენად შეიყვარებს ქართულ მაყურებელს, ხო? და ეხლა რა მდგომარეობა? ვერ გეტყვით, რომ ძალიან კარგი და ვერ გეტყვით, რომ ცუდი. ნორმალური მდგომარეობა, იმიტომ რომ თბილისის თეატრებში საკმაოდ დიდი რაოდენობით დადის მაყურებელი. და სიახლე, როგორც ვიცი, ქართველები ცოტა ისე ვიღებთ ხოლმე სიახლეებს, ქიშინია სიახლეებს. კი, და კრიტიკით ეს არ უნდა იყოს. კი, კრიტიკით, იმიტომ რომ ყველაფერი ძველი არის კარგი და ყველაფერი ახალი შეიძლება კარგი არ იყოს. ეს პირველი შემთხვევა არ არის ხომ, როდესაც ცხელი რეჟისორი მუშაობს ახმეტელის თეატრში? დიახ, ნოემბერში პოლონელმა საკმაოდ წარმატებულმა რეჟისორმა დადგა სლავა მიროჟიკის პოლიცია. საკმაოდ პოლიტიკური საინტერესო სატირა გამოვიდა და ზუსტად ეს ქართულ უცხოური ურთიერთობები იწვევს, რომ ადვილად გავიდეს თუნდაც აი ამ შემთხვევაში ჩვენი თეატრი საერთაშორისო მასშტაბზე, იმიტომ ამ სპექტაკლს უკვე აქვს მოწვევა თვითონ იმ ქვეყნიდან, საიდანაც გახლავთ ჩვენი რეჟისორი, ასევე უკვე გეგმავთ აპრილში გასტროლებს მინსკში ორივე სპექტაკლით, რაც დავდგით ბოლო. ეს მისი ინიციატივა იყო საქართველოში როჯა? იცით რა, მოლაპარაკებები მე შევთავაზე, მოლაპარაკებები სადღაც სექტემბერში უკვე დასრულდა, დავგეგმეთ, იმიტომ ძალიან რთულია, ყველაფერი წინასწარი გეგმება, იმიტომ რომ ჩვენგან განსხვავებით ყველა ნორმალურ ქვეყანაში ადამიანს დაგეგმილი აქვს მინიმუმ 2-3 წელი. ბოლო შეკითხვა რეჟისორთან შეიძლება რამდენად საინტერესო იყო ქართულ მსახიობებთან მუშაობა და ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ქართველებთან იმუშავა? აქ ვკითხოთ ისიც, რაღაცა ქართველი მაყურებლისგან და აი ამით დავასრულოთ, ძალიან საინტერესო იყო რეჟისორთან შეხება с грузинскими актёрами и что-то ожидание какое-то. Но работа ещё не кончена, значит, премьера будет 28-го. Еще сегодня идем, и завтра, и так далее, и так далее. Ну, интересно, да, конечно, интересно работать. Может, мой просто трудность в том, что
этот стиль, да, эта форма, да, форма mm-hmm. этого спектакля немножко все-таки для грузинского актера все-таки странно, а, ну, просто непривычный, да, вот. Потому что это не классический какой-то, ну, спектакль, это монтаж. Это монтаж или коллаж, как хотите, или микс. Микс кино, вот театр, вот такие. Очень быстро все происходит, иногда очень медленно. Mm-hmm. Так что вот такая немножко странная форма. Ну, надеюсь, что вот сегодня работаем, завтра еще, что премьера будет классно. И актеры ваши, безусловно, профессионалы, хорошие. Тут вопросов, конечно, нет. Mm-hmm. Просто вот, да, немножко столкнулись вот этой необычной mm-hmm. такой формы. Вот. Это русский, это не только театр абсурда, это русский абсурд. Тут еще надо понимать, это русский абсурд, и абсурд Пекета, или абсурд ЮНЕСКО, это mm-hmm. разные вещи. Хо, ай Иракли мамбовда, Иракли мамбовда ро, ай церлеб церевнос христрусевши чахет вас. Ану, эс не пьеса имит арис киде уникалури ро, про глобалур темебс моицавс видре. Ра вигацис трусикши чахет вас имито ро. Эс цдеба ра эровнебис ха имас, ту шен ра эровнебис хар, ан ра сарцмунобис. Эс шейлеба небисмери сарцмунобис, небисмери эровнебис да небисмери традициебис мконе эрт шейхос. Эс арари эрт ахазовнат рагацискен мимартуле. Упро глобалур темебс шейцавс, романиц небисмери адамиас, небисмери провинциул сопелсан калакс шейлеба шейхос. Рогор моиргес картвелма мсахиобеба матвис арц исе чеули роли амас ткуан нахат 18 цлис кхвемот. Ორი კვირა კონდა დრო ესე შემიძლია დავამატო. ძალიან ცირე დროში. ნამდვილად 18 წლის ქვემოთ შეგიძლიათ არც გვიყუროთ და არც წახვიდეთ სპექტაკლზე, არც მოისმინოთ ის ინფორმაცია, რომელსაც ახლა საკო გეტყვით. კიდევ ერთხელ დავაანონსოთ, როდის არის პრემიერა და გავიდეთ 28 თებერვალს ახმეტელის თეატრში პრემიერა. 18 წლამდე ასაკის ბავშვები, ამოზარდები არ დაიშვებიან. არ გვისმინოთ და არც წახვიდეთ. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, წარმატებული პრემიერას გისურვებთ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. Так, вот.